მოგესალმებით. ვიწყებთ კურსის მეორე თავს. როგორც წინა ვიდეოში თქვით, ამ თავიდან უკვე დავიწყებთ კონკრეტულ თამაშზე მუშაობას. დღევანდელ ვიდეოს თემაა მთავარი პერსონაჟის შექმნა. წინა ვიდეოში ჩვენ ავაგეთ რაღაც სამყარო გარკვეული რესურსებით, ვისწავლეთ სპრაიტშიტები, სპრაიტები, ობიექტების შემოტანა, კოლიზია, კოლაიდერ კომპონენტი. მოდით ახლა კონკრეტულად მთავარი პერსონაჟი შევქმნათ. ჩვენი სპრაიტშიტი ოდნავ გადავაკეთე და გადაკეთებულ სპრაიტშიტს შემოვიტან ჩვენს თამაში. მანამდე კი რაც არის არსებულები წავშალოთ, იმიტომ რომ ესენი არ დაგჭირდება. Mega Man New, ასე დავარქვი ჩვენ სპრაიტშიტს. მოდით განვიხილოთ სპრაიტი რატომ გადავაკეთე და რატომ დავშალე. ესე იგი, ჯერ დავშალოთ ეს სპრაიტშიტი სპრაიტებად, უკვე კარგად მოცნობილ მეთოდით. ესე იგი, მოდით ჯერ განვიხილოთ. ჩვენ იმისათვის, რომ პერსონაჟი ავაგოთ, უკვე საჭიროება უფრო დეტალური სპრაიტშიტი. მოდით ჯერ თქვათ, რის გაკეთებას ვაპირებთ. ესე იგი, ჩვენი პერსონაჟი, რომელსაც უნდა შეეძლოს სირბილი, დგომა, და დგომის და არა მარტო დგომის დროს უნდა შეეძლოს სროლა. სროლა უნდა შეეძლოს ორი მიმართულებით, ჰორიზონტალურად, მარცხნივ, მარჯვნივ და ზემოთ. ესე იგი, პერსონაჟი გამოვიტანეთ ცალ-ცალკე. ეს არის ტანი, თავი, ორნაირი. როგორც ხედავთ, ერთში თვალები უხელია, მეორეში და ხუთი ჭული აქვს. ეს გვჭირდება უფრო კარგი დეტალური ანიმაციისთვის, მისათვის რომ მაგალითად გავაკეთოთ თვალების ხამხამი. და პერსონაჟი არის, როგორც ხედავთ, რაღაც უცნაური ხელით, ანუ იარაღის გარეშე თითქოს რაღაც საკალი. აი, იარაღით ცალკე გამოვიტანეთ და გამოვიტანეთ ასევე ტყვია. მოდით დავშალოთ ის სპრაიტშიტი სპრაიტებად. Slice, automatic, pipeline. როგორც ხედავთ, ჩვენ გვაქვს ესეთი სპრაიტშიტი. მოდით დავიწყოთ პერსონაჟის აგება. პერსონაჟის მოვიფიქროთ ჯერ, აღწეროთ ჯერ პერსონაჟის სტრუქტურა. სტრუქტურა იქნება ესეთი. მოდით შევქნათ ერთი ცარიელი ობიექტი, რომელსაც დავარქვით players. players კონდეს შვილად ერთი ობიექტი, რომელსაც ერქმევა ტანი. შევქნათ კიდევ ერთი ცარიელი ობიექტი, რომელსაც ერქმევა თავი, და კიდევ ერთი ობიექტი შევქნათ, რომელსაც ერქმევა იარაღი. ესე იგი, ჩვენ გვაქვს ობიექტი, ცარიელი game object-ი, რა თქმა უნდა, რომელიც შეიცავს სამ შვილს: body, ანუ ტანი, თავი და იარაღი. ესენი, რა თქმა უნდა, ცარიელები არის. ხოლო body, head და იარაღი არის მთავარი player-ის შვილი. ჩვენ შეგვიძლია უფრო დეტალურად განვიხილოთ ეს სტრუქტურა. მაგალითად, თავი იყოს ტანის ნაწილი, ანუ ტანის შვილი. შეგვიძლია თავი შევიტანოთ ტანში. შეგვიძლია იარაღი გარეთ იყოს, შეგვიძლია ტანში იყოს. ან შეგვიძლია საერთოდ თავიც გამოვიტანოთ გარეთ. ეს თქვენ როგორც აგიხარდებათ, ისე გააკეთეთ. დიდი მნიშვნელობა არ აქვს იმაში, რასაც ჩვენ გავაკეთებთ. მოდით ახლა ჩვენ players დავუკეროთ კოლიზია და ასე ვთქვათ, ვიზუალური იარი მივცეთ. ანუ თითოეულ აი ამ ნაწილს დავუყენოთ sprite renderer, sprite renderer კომპონენტი. ჩვენ როგორც ვახსენეთ, ნებისმიერ კომპონენტი შეგვიძლია დავუყენოთ unity-ის ნებისმიერ game object-ს. მოდით დავაყენოთ ტანის sprite renderer, ამისთვის ნიშნავთ ტანის ობიექტს. გადავდივართ პანჯარაში inspector, add component და შეგვიძლია პირდაპირ ავკრიფოთ sprite და მოგიგდებს sprite renderers. sprite renderer-ი ჩვენებს, რომ sprite არ არის ბიბლიული, ანუ შესაბამისად ვიზუალური ეფექტიც არანაირი არ აქვს, ის არის ცარიელი, ასე ვთქვათ. ამისათვის მოდით ფაილურ სისტემაში ავირჩიოთ რომელიმე sprite-ი, კონკრეტულად კი ტანის sprite-ი და მივაბათ. ჩვენ შეგვიძლია
სპრაიტის ველის გასწვრივ პატარა გვალ ნიშანს დავაწვეთ. გაიხსნება ფანჯარა, რომელიც ყველა სპრაიტს ამოაგდებს ფაილურ სისტემიდან. შეგვიძლია აქ ავირჩიოთ ნებისმიერ სპრაიტი და შეგვიძლია პირდაპირ მოვნიშნოთ ჩვენი სპრაიტში და მივიტანოთ აი ამ სპრაიტველზე და ავირჩიოთ და მივაბათ, ასე ვთქვათ. ესე იგი, ჩვენ გვაქვს ახლა ბოდის სპრაიტი და ხედავთ, რომ გამოჩნდა ჩვენი თავი გმირის ტანი. მოდით იგივე გავიმეოროთ თავის ობიექტს. თავი head component sprite render. მოდით მივაბათ ჩაოლებრივი თავი, რომელიც არის აი ეს ამ თვალგაშელილი. როგორც ხედავთ, თავი არასწორ ადგილას დადგა, ანუ ესე იგი, საჭიროებს სურათი, ანუ ობიექტი ჩვენ ჩარევას, ესე იგი მივდივართ გებით თავის ობიექტზე და თავი აი ესე კოორდინატობრივად მიგვაქვს სწორ ადგილას. როგორც ხედავთ, გვაქვს ტანი, თავი. ვაკლია იარაღი. კიდევ ერთი მეთოდი არსებობს sprite-ის დადების, sprite renderer-ის. Unity თვითონ ხდება, როდის რა კომპონენტი უნდა დაადოს, თუ ჩვენ მივუთითებთ. მაგალითად, თუ ჩვენ sprite-ს მივნიშნავთ, მივიტანთ. აი, ისე ადრე შევდოდა. Ну, მოკლედ. Head component sprite renderer და იარაღს, ესე იგი, აგერ weapons, ისე გავარდ. მივდივართ sprite renderer-ს ვირჩიოთ. რა თქმა უნდა, იარაღიც არასწორ ადგილას დაჭდა. ჩვენ გვჭირდება მისი პოზიციური ჩასწორება. ესე იგი, ჩვენ გვაქვს პლეიერი, რომელსაც არც ერთი კომპონენტი არ აქვს გარდა ჩვენი ტრანსფორმისა, რომელიც რა თქმა უნდა თავიდან ყველას უჩნდება, როცა game object-ს შექმნით. გვაქვს body, ტანი, გასაკრიმული ტანის sprite-ი. გვაქვს head, ანუ თავი, რომელსაც თავის sprite-ი აკრიმული, აქ ხედავთ ინსპექტორში, და იარაღი, რომელსაც იარაღის sprite-ი აკრიმული. გავაგრძელოთ ჩვენი პერსონაჟის აწყობა. პერსონაჟს ნებისმიერ სახელი შეგვიძლია დაარქვათ აქედან, აი ამ ველიდან. ესე იგი, ვიზუალური კონტაქტი გვაქვს პერსონაჟთან, ანუ ჩვენ ხედავთ ყველანაირი ვიზუალურ რესურსს. მოდით ახლა გავაკეთოთ ისე, რომ ჩვენ პერსონაჟს ჰქონდეს კოლაიდერი. კოლაიდერი ლოგიკურად ჭირდება მთლიან პერსონაჟზე, ანუ მის მთლიან აი ამ ტერიტორიაზე. შეგვიძლია ჩვენ შობელ ობიექტს დავადოთ, box collider-ი. შეგვიძლია ჩვენ parent object player-ს დავადოთ, შეგვიძლია tan-ს დავადოთ. ეს თქვენ როგორც გინდათ. ანუ ამ შემთხვევაში box collider-ი, ორი box collider-ი აღარ გვჭირდება, ანუ player-ს არ უნდა ჰქონდეს. შეგვიძლია აი აქ კომპონენტის გასწვრივ პატარა კბილანის ნიშანი როა დავაწვევთ, ჩამოიშლება პატარა menu remove component და გაუქრება კომპონენტი. შეგვიძლია ბოდის, აგერ ბოდის sprite renderer-ის ქვემოთ შეგვიძლია დავადოთ box collider 2D. როგორ დავცილებთ, უნდა დავადოთ 2D კომპონენტები, არ შეგვეშალოს და არ დავადოთ ჩაოლებრივი box collider, იმიტომ რომ ეს უკვე სამგანზომილებიანი ფიზიკის engine-ის ფლაში მონაწილეობს. ჩვენ გვჭირდება ორგანზომილებიანი. ესე იგი, collider-ი მოდი დავაბრუნოთ და დავადოთ ისევ players. Box collider 2D. ესე იგი, როგორც ხედავთ, ცოტა არასწორად დაედო box collider 2D. ესეც წინა ვიდეოებიდან შესწავლილი მასალიდან დავაედიტოთ, ასე ვთქვათ. უფრო კარგად გავასწოროთ. ესე იგი, ჩვენ გვაქვს პერსონაჟი collider-ით, რომელიც შობელ ობიექტს ადევს, მისი შვილი ტანი, რომელსაც აქ ერთი sprite renderer-ი ფაილურ სისტემიდან, თავი შესაბამისად sprite renderer-ით და იარაღი შესაბამისად sprite renderer-ით. მოდით გავუშვათ ჩვენი თამაში და რა მოხდება. არჩევს ჩვენი თამაში და რატომ არჩევს. როგორც ხედავთ, ჩვენი მოთამაშე პოზიციურად არის მთავარი კამერის გამოსაჩენი ბოქსის წინ.
როგორც აღვნიშნეთ წინა ერთ-ერთ დასაწყის ვიდეოში, თუ ობიექტი არ არის Cyan Books-ში, შესაბამისად იგი სცენაზე არ გამოჩნდება. მოდით, მოვკიდოთ ხელი ჩვენს პერსონაჟს მთლიანად და შევიტანოთ. როგორც ხედავთ, გამოჩნდა. დაბრუნდეთ, ახლა გავუშვათ თამაში და შევხედოთ რა მოხდება. ჩვენი პერსონაჟი გამოჩნდა სცენაზე თავისი სტრუქტურით, მაგრამ რაღაც ძალიან უცნაურად ჰკიდია ჰაერში, ანუ დაბლა არ ვარდება. ჩვენ კი გვინდა, რომ ჩვენი პერსონაჟი იყოს რეალური თამაშის გმირივით. ამისათვის საჭიროა აი ამ პერსონაჟის ფიზიკურ სიმულაციაში ჩართვა. ანუ ჩვენ უნდა მივანტოთ აი ამ პერსონაჟის ტრანსფორმაციის ცვლილება, პოზიციის ცვლილება, ბრუნვის, რომ იუნიტის ფიზიკის ძრავმა უზრუნო იყოს ეს ყველაფერი. ამისათვის ვიღებთ აი ამ თავარ parent objects players და ვადებთ აი ეს კაცრავად, ვადებთ აი ესეთ კომპონენტს. Rigid body 2D. Rigid body 2D არის კომპონენტი, რომელიც უზრუნველყოფს ნებისმიერ ობიექტის ფიზიკის სიმულაციაში ჩართვას. ანუ ობიექტს, რომელსაც rigid body 2D ადევს, უკვე მონაწილეობს ფიზიკაში, ანუ მასზე მუშაობს გრავიტაცია, მასზე მუშაობს სხვადასხვა ტიპის დაჯახებები და ასე შემდეგ. მოდით გავუშვათ ჩვენი თამაში. Rigid body 2D კომპონენტის დადებისას. როგორც ხედავთ, ჩვენი პერსონაჟი ჩამოვარდა. ფასეჩინოებისთვის მოდით უფრო აღლა ავიტანოთ, ავიყვანოთ ჩვენი პერსონაჟი და შევხედოთ. ჩვენი პერსონაჟი ჩამოვარდა, ესე იგი ჩვენი პერსონაჟი უკვე მოძრაობს ფიზიკით, მასზე გრავიტაცია მოძრაობს და მოქმედებს და შეგვიძლია იგი ასემოთუ რაღაც ფიზიკური ძალები. Rigid body 2D-ს რაც შეეხება, ეს არის კომპონენტი, როგორც გითხარით, ფიზიკის სიმულაციაში ჩართვას უზრუნველყოფს. მას აქვს რამდენიმე მნიშვნელოვანი პარამეტრი, რომელსაც ამას დაწვრილებით განვიხილავთ. მანამდე კი რამდენიმე ძირითადი განვიხილოთ. ესე იგი, პირველ რიგში ეს არის rigid body type. Rigid body type-ი არის სამნაირი: დინამიკი, დინამიური, კინემატიკური და სტატიკური. თუ ჩვენ დინამიკურს მოვნიშნავთ, ამ შემთხვევაში ობიექტი ჩვეულებრივად იმოქმედებს გრავიტაციით და ინერციით, ანუ სხვა ობიექტი რო დაეჯახება, გადაადგილდება. თუ ჩვენ მოვნიშნავთ კინემატიკურს, კინემატიკური ობიექტი არის გარკვეული შეზღუდვებით, მაგალითად მასზე გრავიტაცია არ მუშაობს, მაგრამ ჩვეულებრივად მუშაობს დაჯახების ძალები. ხოლო თუ მოვნიშნავთ სტატიკურს, სტატიკური უბრალოდ ის არის ჩვეულებრივ მყარი კოლაიდერი, რომელზეც უბრალოდ მუშაობს აი ამ კოლიზიის, ასე ვთქვათ, მოვლენები, ევენთები. ასე არც გრავიტაცია მუშაობს და არაფერი. ობიექტებზე, რომელიც არის მოძრავი, მაგალითად პერსონაჟი, მტრები, ყოველთვის, რომელიც გვინდა რომ გრავიტაცია მუშაოს, ყოველთვის უნდა მოვნიშნოთ დინამიკური. მასა, ეს არის სიმძიმე, რაც უფრო მძიმეა, უფრო სხვანაირად მუშაობს მასზე ფიზიკური ძალები და ასე შემდეგ. დინა რიგიდ ბოდი 2D-ს განვიხილავთ უფრო დეტალურად შემდეგ ვიდეოებში. დღეისათვის ეს იყო, კარგად ზანდებოდეთ.